ჩემო ძვირფასებო, სულ მალე იწყება ჩემი სრულიად ახალი მარათონი, შეიყვარე თავი შენი, 7-დღიანი მარათონი, რომელიც მოკლე 15-20 წუთიანი ვიდეოების მეშვეობით დაგეხმარებათ, გამოარკვიოთ, გიყვართ თუ არა საკუთარი თავი, რამდენად, რამდენი პროცენტით თუ შეიძლება ასე ითქვათ, ითქვას გაქვთ საკუთარი თავის მიმღებლობა და თუ არ გაქვთ და შესაბამისად ეს წარმოქმნის შინაგან კონფლიქტებს საკუთარი თავით უკმაყოფილებას, საკუთარ თავთან ურთიერთობებში პრობლემებს, ხო? და შემდეგ ეს პრობლემები გარემოსთან და ცხოვრებასთან ურთიერთობებში ცვლინდება. აი ამ ყველაფრის დიაგნოსტიკა, გამოსწორება, საკუთარი თავის მიმღებლობა, საკუთარი თავის შეყვარება, თავდაჯერებულობის ამაღლება, საკუთარი თავისადმი პატივისცემა, აი ამას ემსახურება ეს ჩვენი მარათონი. გეტყვით, რომ მარათონი ღირს 50 ლარი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ სულ 5 ლარად შეიძინოთ, თუ კი თქვენს 10 მეგობარს გაუზიარებთ პირად შეტყობინებაში აი ამ ვიდეოს და შესაბამისად მოგვაწოდებთ სკრინებს. წინასწარმეტყველება გაზიარებისათვის, ინტერესისთვის და მომავალ შეხვედრამდე უკვე ჩვენს მარათონში შეიყვარე თავი შენი.